2016 წლის საპარლამენტო არჩევნებიდან მოლოდინი ექსპერტების თვალი დაანახული წინა საარჩევნო კამპანია და პოლიტიკურ ძალთა შანსი 20-30 შეკითხვებს პოლიტოლოგები რამაზ აყვარელიძე და ვახტანგ ძაბირაძე უპასუხებენ. ბატონებო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმედრო. ბატონო რამაზ, როგორ მი რა პირობებში, რა ვითარებაში მიმდინარეობს წინა საარჩევნო კამპანია? თქვენ როგორ ხედავთ, ეს არის საინტერესო და პოლიტიკური სუბიექტები ამ მომრჩევლამდე საკუთარი ხედვის მიტანას რამდენად ახერხებენ, როგორ ფიქრობთ? ყველაფერი შედარებითია და ჩვენ შედარებითობას ვეყნობით ხოლმე და სიმართლე გითხრათ, ბოლო ხანების საარჩევნო კამპანიების ფონზე კარგად მიმდინარეობს. ანუ ჯერჯერობით არ არის იმ ტიპის ძალადობები, რომელსაც სისტემური, მოკლედ თეფშებს არ აპატიმრებენ რა. ჯერჯერობით არის არსებობს ამის მოლოდინი. ხო და ნუ რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში რო ადარებ, მაგას ადარებ, რომ თეფში დააპატიმრეს თუ არა, ბანკის მანქანას იარაღი ცეცხლი გაუხსნეს თუ არა და ასე შემდეგ. ასეთი პრეცედენტები არ არის. ახლა კორხელის ტიპის პრეცედენტები ყველა ქართულ პროცესში იქნება, სამხრეთულ პროცესში და როგორც ცნობილია, ჩრდილოეთის ქვეყნებშიდაც ასეთი აფეთქებები იშვიათი არა. სისტემური სახე ექნება თუ არა ამას? ნუ ამას გვიჩვენებს ესა დღე ჯერჯერობით არც მედია შეზღუდული და არც არჩევნო პროცესი ჩემი საზრით. ბატონო ვახტანგ, მართველი პოლიტიკური გუნდი წინა საარჩევნო პროცესში და პერიოდში შესაძლო პროვოკაციებზე საუბრობს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არსებობს დღეს საქართველოში დესტაბილიზაციის საფრთხე? დავეთანხმები ბატონ რამას, იმიტომ რომ კარგახანია საქართველოში საარჩევნო საპარლამენტო არჩევნები ასეთი მშვიდი გარემო არ ყოფილა. გულისხმობ როგორც მოსახლეობას, ასე პოლიტიკურ პარტიებს, ასევე მედიას. საკმაოდ ესეთი გახსნილი სივრცეა, რაც თავისთავად ფაქტორი არის ის, რომ ესეთი გახსნილი სივრცე ბუნებრივია აი ამ დაპირისპირებას და დაპირისპირების საფრთხეს თავისთავად ამცირებს, იმიტომ რომ როცა ღია, ყველაფერს ხედავს. არის ლაპარაკები, მოგეხსენებათ, მაგრამ იცით რა, საზოგადოებაში აბსოლუტურად არის გრძნობა დაძაბულობა. ვიღაცა ეს ითქვა აქ ახლა რაღაც პატარა ინციდენტები, სადღაც უბნებზე შეიძლება მოხდეს, მაგრამ სერიოზული დესტაბილიზაცია რომ გამოიწვიოს, რომელ პოლიტიკურ ძალასაც არ უნდა უნდოდეს, რომელ მეხუთე კოლონასაც არ უნდა უნდოდეს, საზოგადოებაში უნდა იყოს ამის მოთხოვნილებათან მუხტი. ასეთი მუხტი საზოგადოებაში დღეს არ არის. ამიტომ არაფრით არ ველოდები, რომ რაღაც სერიოზული დესტაბილიზაცია შეიძლება მოხდეს და ან ხიფათი იყოს ამის. არ ამგონია, რომ პროცესი ასე განვითარდეს და აქეთ წავიდეს. უბრალოდ შეიძლება დაუშვათ არის გამორიცხულია, ცდილობები შეიძლება იყოს ამისთვის მზად და მას არ სურდეს, თუმცა ცდილობები. იცით რა, საზოგადოებაში როდესაც არის განწყობა, რადიკალური განწყობა, დღეს არ არის დაპირისპირება, ხიფათი არ ჩანს. და არც არაფერიც არ ჩანს სამწუხაროდ, ეს კიდე მეორე უკიდურესობაა, მაგრამ აი ეს რომ არ ჩანს, აქ როგორ უნდა მოაწყო ახლა? აქ შეიძლება მოაწყო გადატრიალება, კი ბატონო, ანუ ჯარი გამოვიდეს, როგორ ჩვეულებრივი გადატრიალება, ან რა ვიცი, ძალოვანი სტრუქტურები, ან რაღაც ასეთი ტიპის, ან ინტერვენცია მოხდეს უცხო ქვეყნის, ეს სხვა ტიპისაა. გულისხმობ იმ დესტაბილიზაციას, რომელიც გამოწვეულია ქუჩაში, მასობრივად გამოსვლის ქუჩის, აგორების, დემონსტრაციების და ასე შემდეგ. ამის პოტენციალი დღეს უბრალოდ მასაშია, მოსახლეობაში ამის მოთხოვნილება არ არის. ხვარა იქნება ვერ გეტყვით, მაგრამ ფიქრობ, რომ არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგაც ალბათ გარკვეული პერიოდი ასეთი მოთხოვნილება საზოგადოებაში არ გაჩნდება. ბატონო რამაზ, პოლიტიკური სუბიექტების ნაწილმა უკვე წარმოადგინა საკუთარი პროგრამები, მიმდინარეობს სამმრჩეველთან შეხვედრა, მიმდინარეობს საკუთარი ხედვების გაცნობა მათთვის. მე მაინტერესებს ერთი რამ, ბატონო რამაზ, პოლიტიკური სუბიექტები რამდენად გრძნობენ, რამდენად ხედავენ რეალურად ამ მომრჩევლის პრობლემებს? თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ შესანიშნავი ღიმილი გაქვთ და გაგიღიმათ, სანამ მაგას იწყოდით, მე დიდი სიამოვნებით შემოგიერთდებით არც ისე შესანიშნავი ღიმილით, რადგან იმის განცდა, რომ გრძნობენ რა უნდა თქვან და რა არა,
Art mı yaramak, devamında politik ursu bekletten de kapşırıp. Bevriyem mi orada ben, hacaburu büyü tutum, cadı büyü tutum. Erte gibi tipis formüle bir ya, erte bir meti, emosiyi, natkami, sitkama gram. Konseptual uri tuvalsadır esit. Gündə, qanitareba, gündə, Evropastan kontakti, gündə qasa gibi. Harçeti parti yaram obsu, rogur. Muhakerkeps, pensiye biz gazdas, rogor muhakerkeps davuşat. Am şekil fazı sabası kodisini mi öpüne bir an magal tetmeyir mi? Ama zgavi gibi tercih ne bişem de kimşem tuhşi tu, iz konkretuli politikori zalam ova mu iyi. Egar story bir oba, ikne Andersonis şişeli mepis epekti guak, da guat koyup siz katsı. Ratom tuhşu merum, ibtsehma, da tercih ne bzavel oldu. Ve ona damim tkitsos, ro iz çemi arçeviz gırsı yahu. Aset dam tkitsebe biz tüyüz, tam sarı tukhuz gavandel politikori spektri. Da mizne bir ok, o da sertiye kez paktiye. Cesit mizne bir sertu ona ikos, kökhanis kargat kopna, kanskoyba ona ikos, mihtseviz gizepşi. Mihtseviz gizepzi yaravin arla paragops. Habitam da akhlo bir sertine yere bir yarayan kodla, da naklebat, Muşağıben memgoni imazı rom şegne bulit snobiyeri gazre buli arçevani gaketos amur çevilma. Cirtad muşağıben imazı rom amur çevilma gaketos emotsi uri arçevani vin upromu atone psavsta. Tres memgoni tavs ve gharavi ve gharavi ve gharavi ve gharavi Rit şeyzreba anu politikur subyekte bismeri kos kampiro bebulian vatarak konkretuli xedvebi da eseti samokmedo strategia rogorts aseti da emotsiebze tamashi tu şeyzreba ase tkas amomrchebis emotsiebze tamashi tsored amit aris kampirobebuli emotsiuri gadatsqotilebis mighebis ak upro memgoni zogadi problema kartul politikas ara ak imkhela slaji gamotsileba dagvineba dapikreba rom dres politikur ma subyektebma Sorry, strategiye bir gamoymuş o. Tres, ziritadat. Kedriyoni, no, rahat periyode bir şey. Saumari mokmedebe bisa. Konda imiz gansar o, kartole bir o. Omu bana samaşo bende ara omu beynu. Politikaşı çıkışırat arı imiz gansar o. Çün politikas tamaşo, tıda arbat armayıp, realur politikas. Realuri politikas robat armayıp, Maşin albat, konstitüciyi sakit hitzkona herat gadatkıda bu da akamde çıxra acer, arik ne bu da ansı gazatı. Albat, bevri sakit hitz mogvare biz gegma da ide bu da da ara mizan iru arika günda mogu. Unda, eci var mı pari bari, kola sundar o kargı kohana yokuz. Magram, zan dide ucu me pari bari o kola kiyara nazil mamayın sissis rogurunda yokuz es kargı kohana. Rato, İmitoru argok, şesaman bisi politikuri gamotsileba da politikuri mşelobistu tsardgenis kultura. Nahot ra iknema momaos. Patono vaqtang avgustoshi sotsiologiyuri uklevis shedegebze minda kitkhot, am shemtkhovashi avgustoshi gamokveqanda kho, mogve randomime sotsiologiyuri ukleva da am uklevebis mikhedvit საინტერესოა თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რა შანსი აქვს პოლიტიკურ ძალებს არ გულისხმობ ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას, არ გულისხმობ იმის გათვალისწინებით, რომ ისინი ამ კვლევის შედეგად ლახავენ ბარიერს, გულისხმობ იმ პარტიებს, რომლებიც ახლოს არიან ბარიერთან, ან ოდნავ ცდებიან მას, იგივე თუნდაც თავისუფალი დემოკრატები, ბურჭულაძე და სხვანი. Cetraş, ყველა გამოკითხვით და საერთოდ ზოგადად განწყობით, რაც არის დღეს საზოგადოებაში და მოსახლეობაში, შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდი არის ადამიანთა რაოდენობა, რომელთა ჯერ გადაწყვეტილება რა თქმა არ მიუღიათ. Არც ის გადაწყვეტილება მიუღიათ, წავლენ თუ არა არჩევნებს. ესაც საკმაოდ დიდი რაოდენობაა ადამიანებისა. Ამიტომ ყოველთვის რჩება ასე ვთქვათ შანსი, რომ იმ ჯგუფს, რომელსაც თქვენ გულისხმობთ და რომელიც ახლოს დგას ამ 5%-იან ბარიერთან, ქონდეს შანსი გადალახონ 5%-იანი ბარიერი, მაგრამ ეს თავისით და ესე არ მოხდება. ცოტა მეტი აქტიურობა მართებთ და ცოტა უფრო როგორ გითხრათ,
ისეთი საარჩევნო გარემო შეიქმნა, როგორც ჩანს, არც მოსახლეობა, არც პოლიტიკური სპექტრი და არც ზოგადად საზოგადოება ამისთვის მზად არ არის. ბოლო 4-5 არჩევნებია, ჩვენ საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობ, ხო? ჩვენ ვართ რადიკალური დაპირისპირების მაშე, რა ქვია, სიტუაციაში ვაკეთებთ არჩევანს. ო, ასე იყო 2003-ში, ასე იყო 2008-ში, ასე იყო 2012-ში, 15 წელია. და როგორღაც ამას მიმეჩვენა, უცებ აღმოჩნდა, რომ არის არჩევნები, ხლა მოგწონს, არ მოგწონს, არის ოპოზიციური ტელევიზია, თუნდაც ერთი პარტიის, მაგრამ არის. საერთოდ გაიხსნა რაღაც სივრცე და რასაც ბატონი რამაზ ლაპარაკობდა პროგრამებზე, ახლა რა ვაკეთოთ? იმიტომ რომ მტერი აღარ არის და აღმოჩნდით აი ასეთ ვითარებაში. საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ გაუგებარ ვითარებაში, როგორც პოლიტიკური სპექტრისთვის, ისე მოსახლეობისთვის. გამიგეთ. როგორ ფიქრობთ, ბატონო ვახტანგ და ბატონო რამაზ, თქვენც უნდა გითხოთ, ვისგან წავა ის საკმაოდ მოცულობით 25-30% კვლევების მიხედვით ყოველ შემთხვევაში ასეა, აი ამ მომრჩევლის ის რაოდენობა, ვისაც ამ ეტაპზე გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს თუ ვის მისცემს ხმას. საკმაოდ რთულია, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ქართულს, საქართველოს საზოგადოებას, მოსახლეობას დღეს შეექმნა შანსი, რომ ძალიან მშვიდად ეს ხმები შექმნას მესამე ძალა. აი ხმები მიცეს არა ორ სუბიექტს, რომელთაც გადალახული აქვს 5%-იანი ბარიერი, არამედ იმდან არჩევს, რომ იქ არის ყველანაირი ტიპის შეხედულების, მიმართულების, ყველანაირი პოლიტიკური ძალებია. არსებობს ბატონო რამაზ, ამის მოთხოვნილება, ბატონო ვახტანგ, თქვენ შეგვიძლია ეს მოთხოვნილება თუ არ გაჩნდა საზოგადოებაში, ეხლა არა, მაგრამ 2020-ში ისევ დაპირისპირებულ რეჟიმში ვიქნებით. ეს ასე იქნება. აღარ გვინდა დაპირისპირება. მეც არ მინდა. ამიტომ უნდა გაჩნდეს მესამე ძალა. მესამე არ გულისხმობ, რომ ერთმა პარტიამ, რამდენიმე პარტიამ იმ იქედან რომ გადალახოს ბარიერი და ერთი პარტია არ იყოს ყველაფრის ბატონ პატრონი, თუ ასეთი პარლამენტის მიღება შევძლებთ, ესეთი ამ ტიპის პარლამენტს, ერთპარტიულ პარლამენტს. რამაზის ერთ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ასეთი რა მოხდეს. იმიტომ რომ ეს მართლა წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. სხვა შემთხვევაში ჩვენ ისე ბატონო რა. სუდაცა. ირაკლი ირაკლიო, უშველის საკ. ჩვენ დიდხანი ექსპერტები ვიძახით, რომ ასეთი მესამე, მეოთხე კარი გაიღოს და პლურალისტული გახდეს პარლამენტი, შემნატრით ამას, მაგრამ მეორე მხრივ, თვითონ პარტიებმაც რაღაცა უნდა გააკეთოს. აი შესანიშნავი შანსი შემოვიდა პაადა ბურჭულაძე. რაღაც 6-16% ქონდა, მე მგონი. არა, 6%. მოკლედ შანსი დიდი ქონდა. ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ რა რესურსიც ჰქონდა რეიტინგული და დაეკარგა. 4% თვარცები. ანუ არა ადეკვატურად იქცევიან და მოკალ. რით არის გაპირობებული, თუნდაც ის თქვა თქვენ შეფასებით არაადეკვატური ხმედებები. არაადეკვატური ხმება რითია გაპირობებული საერთოდ? ა? არ არის თქვა იგივე, თუნდაც ბურჭულაძის პარტია მზად არიყო, მზად იმ ყოველფრისთვის რაც დახდებოდა. ბურჭულაძის პარტიას ანუ და ქონოდა ბურჭულაძეს იმის გარანტია, რომ თვითონ რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს, ყველაფერი სწორი იქნება, მაგრამ ვერ ექნებოდა, იმიტომ რომ უცხო სფეროა მისთვის. მაგრამ ასეთი იყო და თუნდაც აი ამ მოცემულობის გათვალისწინებით უახლოეს მომავალში ყოველ შემთხვევაში რამდენად ხედავთ იგივე მესამე ძალის გაჩენის და გააქტიურების რესურსებს? ბურჯუაზის პარტიის რეიტინგი წავიდა დაბლა იმ პოლიციზე გადაანაცვლებით და მე ვეღარ ხედავ ახალი ძალა თუ გადა აბიჯებს ბარიერს. რას გულისხმობ? ნაციონალური მოძრაობის ყოფილ წევრებთან თანამშრომლობას თუ კიდევ დამატებით? ხო, რა თქმა უნდა. ბურჯუაზის ქონდა აი მესამეს დაკავების შანსი, ხო? და არ უნდა დაეკავებინა რომელიმე პოლუსი. თუ კი პოლუსი დაეკავა, ის მესამე არა. დამოუკიდებლად თუ ქონდა მაშინ ბურჭულაძეს იმის რესურსი, რომ ის გამხდარიყო მესამე ძალა? ქონდა. საქართველოში უყვართ ბურჭულაძე და დამსახურებულად უყვართ ნამდვილად. პოლიტიკაში შევიათ ქართველებს შემოყვანა მათთვის საყვარელი ადამიანის. ადრე ივანიშვილზე იყო ზუსტად ანალოგიური მოდელი. ეხლა ბურჭულაძე შეიძლება ეს განმეორებულიყო, მაგრამ ივანიშვილმა სწორი პოლიტიკური ნაბიჯები გადაადგა, ბურჭულაძემ არ გადაადგა სწორი. ამიტომ დიდი ეჭვი მაქვს, რომ ბურჭულაძის ხაზიც ჩავარდება
და დანარჩენი ახლა სურვილი აქვს ვახლანგ თორე მე სურვილში ვეთანხმები მაგრამ მე მგონი სამწუხარო რეალობაა ის რომ შეიძლება ისე ორპარტიული იყოს ან რომელიმე პარტიამ თუ გადააბიჯა ნუ ისე გადააბიჯებს რა შევლენ ძალის გარეშე პარლამენტში. მაგალითად, ირმა ინაშვილი, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ყავდა ბატონ რამის სტუდიაში, ამბობს, რომ შიდა კლუბების მიხედვით მის პარტიას აქვს 30%. ღმერთმა ხელი მოუმართოს. ნამდვილად ვემხრობი იმას, რომ მის პარტიას ისევე როგორც ყველა სხვა პარტიას ეს შანსი ჰქონდეს, მაგრამ გარეკვლევების მიხედვით მასე არ გამოდის. შიდა კლუბა ყველას კარგია. ბატონო ვახტანგ, ქართული ოცნების რეალური კონკურენტი ვინ არის? ვის განიხილავთ ქართული ოცნების მართული გუნდის რეალურ კონკურენტად და საინტერესოა კოალიციაში შემავალი პარტიები თუ დამოუკიდებლად მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას? კოალიციაში რომ ვინც იღებს? ვინც იღებს ბოდიში პარტიები? რა რესურსი აქვთ მათ და როგორ შედეგს დადებენ, როგორ ფიქრობთ? ქართულ ოცნებას თუ ლაპარაკი არის იმაზე რომ ვინ მიიღებს ყველაზე მეტ პროცენტს, რა თქმა უნდა ქართული ოცნება აქ ახლა ლაპარაკი რომ ნაციონალები რაღაც ასეთი ოპერატორსობით მოვლენ ჩემპიონზე სრულად გამორიცხულია. თუმცა მათ ამის მოლოდინი აქვს. ბატონო? თუმცა მათ ამის მოლოდინი. არა მგონია. მე ნაციონალებს ძალიან შეიძლება ვახტანგს ჩავერთო, არა, იმიტომ რომ ვახტანგი ჯინია. უბრალოდ ეგ თემა მაგ თემაზე მინდა რომ ერთი რამე გამოცხადო საჯაროდ. ნაციონალების მიმართ დამოკიდებულება არ არის საზოგადოებაში როგორც პოლიტიკური პარტიის მიმართ. არის როგორც კრიმინალური ჯგუფის მიმართ. ამიტომ პოლიტიკური პროპაგანდა და პოლიტიკური კამპანია მათ რეიტინგს არაფერს არ მატებს. აქ პოლიტიკაზე არ ალაპარაკი. ამიტომ ისინი თავიანთ პოლიტიკურ რეიტინგში ვერ მოიმატებენ. ისინი სხვანაირად აღიქმებიან. ბოდიში რეპლიკას. ხოს ხა კრიმინალური არ არის კრიმინალი სხვა საკითხია, მაგრამ რეიტინგი მათი ეგ არის. გაჩერებული 200,000 ხმა აქვთ მათ. აქ მოვა 2 მილიონი ამომრჩეველი, 200,000 ხმას მიიღებენ, მოვა მილიონი ამომრჩეველი. კოალიციის ყოფილ წევრებს რაც შეეხება. ხო, კოალიციის ყოფილ წევრებს რაც შეეხება, თითქოს დაწინაურებული იყო ამ მიმართულებით ალასანია, თავისუფალი დემოკრატები. მაგრამ რაღაცნაირად ერთ დონეზე გაჩერდა. რესპუბლიკელებმა ახლა დაიწყეს შეიძლება ითქვას საარჩევნო კამპანია და უნდა ვნახოთ რა იქნება, რა შედეგები მოყვება. ერთი რაც ასე ვთქვათ სიახლე რაც მუდმივად იქნება ლაპარაკი და მსჯელობა, ეს არის ამერიკული ბაზების იდეა საქართველოში. ესეც საკმაოდ ესეთი ნაბიჯი და განაცხადია. სამწუხაროდ ფორუმი საერთოდ არ ჩანს და არც მრეწველების არც გამიგია. ფორუმმა რამდენიმე კანდიდატი დაასახელა, მაგრამ საკმაოდ ისეთ ესეთი შტაბეშტილება მექნება, აი რო არ გინდა და რაღაცას რო აკეთებ დაახლოებით ისეც, იმიტომ რომ აი დარჩა კიდევ ერთი კვირა. აი ეს მომავალი კვირა. შემდეგ ამომრჩეველი უკვე დაიწყებს ჩამოყალიბებას. საქართველოში გადაწყვეტილებას ღებულობენ ბოლო ორ კვირაში არჩევნებამდე. აი ვის მიცემ ხმა, როგორ მიცემ და როგორი იქნება. ამიტომ გამიჭირდება თქმა, თუმცა თვლი რომ შანსი რამაზესგან განსხვავებით, მაინც მათ რჩებათ. ყველას აქვს შანსი, გააჩნია როგორ იმუშავებენ ახლა ლამბაკით, არავინ არავის არაფერს მიაქვს. ძალიან დიდი მადლობა. მე პესიმისტურ განცხადებას იმითო ვაკეთებ, რომ სტიმულირება მოვახდინო, რომ ცოტა ხელი გაანძრიო. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგეთმეთ. დრო 30-ის შეკითხვებს რამას აყვარელიძე და ვახტანგ ძაბირაძე პასუხობდნენ. ახლა რეკლამის შემდეგ თქვენ ახავთ. ხატრულ დოკუმენტური ფილმი ჰიროკრატია და 9 წელი ფილმსა და რეალობაში. რა ვითარებაში მიმდინარეობდა ფილმის გადაღება? როგორ დაიწერა მუსიკა სპეციალურად ამ ფილმისთვის და როგორ გადმოიტანა ფილმში მთავარი როლის შემსრულებელმა რეალური გმირის ისტორია? ფილმის მუსიკის ავტორი ჯონი ასიტაშვილი და მსახიობი ლუკა თარხანმოურავი სტუმრად 2030-ში.